დღე მეორე გონიოში ორ სამხედრო მოსამსახურეს ეძებენ. სამხედრო სამუშაოები ადგილობრივ სამშობლო ჯგუფებთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატებისა და თურქეთის სანაპირო დაცვის სამსახურიც ჩაერთო. სამუშაოებს წვიმა და დაბალი ხილვადობაც ართულებს. ადგილზე იმყოფებოდნენ პრეზიდენტი და თავდაცვის მინისტრი. რა ეტაპზეა შავი ზღვის სანაპიროზე სამძებრო სამშობლო სამუშაოები და რას ამბობენ დაკარგული სამხედროების ოჯახის წევრები? ნახეთ რეპორტაჟი. მეორე დღეა გონიოში ორი სამხედრო მოსამსახურის სამძებრო სამუშაოები უშედეგოდ გრძელდება. სამაშველო სამსახურის თანამშრომლებთან და ავიაციასთან ერთად სამძებრო მოქმედებებში ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური დანიშნულების ძალები ჩაერთნენ. ადგილზე მობილიზებულია თურქეთის სანაპირო დაცვის სამსახურიც. ისინი სამძებრო სამუშაოებს თურქეთის ტერიტორიაზეც აწარმოებენ. სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობს იმ აბწურთიდან, ჩართულია როგორც შეერაღებული ძალების შესაბამის ქვედანაყოფი. ვერტმფრენი შესაბამისი აღჭურვილობით ყველა ძალა, ყველა რესურსი მობილიზებულია. მთავარი ეხლა აღმოვაჩინოთ მათი ცხედრები. შავი ზღვის სანაპიროზე დაკარგული სამხედროების ოჯახის წევრები და ახლობლები იმყოფებიან. ერთ-ერთი დაკარგული იაგო შავიძის მამა ამბობს, რომ მის შვილს მსგავს წვნებში მონაწილეობა არაერთხელ მიუღია. სამხედროების ოჯახის წევრები წვნების ინსტრუქტორების მხრიდან უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე საუბრობენ. ეს არის მოკლედ რომ ვთქვა, დაუდევრობა, უყურადღებობა. გაიყვანეს სიღრმეში, მიატოვეს უყურადღებოთ, ან ჟანგბადი დაელიათ, ან ბავშვ რაღაცა მომტყუნა. რომ მომტყუნა, იქ არ უნდა ყოფილიყო მაშველი, ან რაღაცა უბრალო ნავიც არ უნდა ყოფილიყო. უნდა შეესრულებია რა თქმა უნდა მისი მოვალეობა, სამხედრო მოსამსახურე იყო. მაგრამ ეს გაეთვალისწინებული უნდა ყოფილიყო, ეს 5-6-ბალიანი ხელვა იყო ზღვისა, მაგრამ დღეს ეს გადაანგარიშებული უნდა ყოფილიყო და არ უნდა გაეშვეს სამსახურს წურთნაზე. ბრალდებებს თავდაცვის სამინისტროში უარყოფენ და ამბობენ, რომ ადგილზე უსაფრთხოების ნორმები სრულად იყო დაცული. უსაფრთხოებას რაც შეეხება, უსაფრთხოებას, ინსტრუქტორების კვალიფიკაცია, სრული პასუხისგებლობით მინდა განგიცხადოთ, რომ არანაირ უსაფრთხოების ზომების დარღვევას, არანაირ ტექნიკურ გაუმართავობას ადგილი არ ქონია. გონიოში დღეს პრეზიდენტიც იმყოფებოდა. გიორგი მარგველაშვილი აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად სამძებრო სამუშაოებს ადგილზე გაეცნო. სიტუაციას ადგილზე გაეცნო თავდაცვის მინისტრის. ის გონიოში გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელთან ვახტან კაპანაძესთან ერთად მივიდა. ლევანი ზორიამ დაკარგული სამხედროების ოჯახის წევრებს საქმის გამოძიების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენ ინტენსიურად ვართ ამ სამაშველო ოპერაციებში ჩართული ჩვენს კოლეგებთან ერთად. გამოძიება გაგრძელდება იმისთვის, რომ დადგინდეს ობიექტური მიზეზი და შესაბამისად საზოგადოებაც მაქსიმალურად ოპერატიულად მიიღებს ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. 26 წლის კაპრალი იაგო შავაძე და 24 წლის რიგითი გიორგი ნანიტაშვილი სხვაში გუშინ შუათხისა შევიდნენ. ისინი შავ ზღვაზე სპეციალურ წვნებში მონაწილეობდნენ. შემთხვევა ერთ-ერთი საწვნელი ვარჯიშის დროს მოხდა. სამხედრო მოსამსახურეებმა ზღვის ეტაპერი და მსკერის მიმართულები ჩაყვინდეს. უკან ამოსვლა კი ვეღარ შეძლეს. გონიოში სამძებრო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება.